$8 миллионов За JP Morgan истанам шоумло бидан са инвестиционная компания схемзонел пирам десак мис курси ахалгазрда картул бизнесмен сгагац ноптромелиц британечи са инвестиционная да са консультация компания грифонис эртерти схемзонелия. Сагамом шида би сак мис курси ганак зост куентс мушабас романсат бекабатика дега узгуба. Саяртошери сот туризми дан мига булишемо савали зрдева мим динарец ли сот хто ешико ганам туризми дан васи миллиони доллари мига. Сакартолос эро нули банки си информацит кода за метишемо савали ора сот стат скрамети миллиони апрел. Шида пиксир дарац цинац ли сан логур период сот ста швидим тели хути мията ди проценты та гэмэте бот. Ста хути проценты дга изерда гасу хто еши туриста би сао денеба. Ора сот ста ориятас хута сормут ста текс метам дача гахсенеп целсм таро бако ханаши. 2 миллиона визитор село Дебагас уцел сакартолом туризмидан 2,7 миллиарди шемосавали мейхо. Туризмис темит ганогзут гадацемас боло самцелицачи туризмис эронулма администрациям сакартолос 8 региони шеисцавла 1980-амде салашкробили ки мойкуле да 60-ce мети маршрути шекмна экономики самминистрос информациит USAID-ის პროექტის ზრდასთან თანამშრომლობით ონიშნული 40 ბილიკი სათავგადასავლო მარშრუტებისათვის შექმნილ სპეციალურ ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ საძიებო პლატფორმაზე wikiloc.com-ზე განთავსდა, რომელზეც ამჟამად მთელი მსოფლიოს მასშტაბით ატვირთულია 8 მილიონ 400,000-ზე მეტი ბილიკი, საიც 3 მილიონ 600,000-ზე მეტი რეგისტრირებული მომხმარებელი ყავს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია საქართველოს რეგიონებში სალაშქრო ბილიკების განვითარებას განაგრძობს. Рада учдева საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნა GBC-ის ინფორმაციით მხოლოდ გამარტივებულ შეხედულაზე 3,3 მილიონი ლარი დაიხარჯება, მათ შორის 1 მილიონ 620,000 ლარი მოითხოვა თავდაცვის სამინისტრომ ღონისძიების მოსამზადებლად, თბილისის მერია 606,000 ლარს დახარჯავს, შინაგან საქმეთა სამინისტრო 300,875 ლარს, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო 294,641 ლარს, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია 225,000 ლარს, რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო შესყიდვისათვის 250,000 ლარს დახარჯავს და ეს თანხა მოითხოვა. 10,000-ობით ლარის გამარტივებულ შესყიდვებს განახორციელებენ მუნიციპალიტეტებიც, როგორც ცნობილია 26 მაისს საქართველოს 7 ქვეყნის პრეზიდენტი და 20-ზე მეტი სხვადასხვა ქვეყნის უმაღლესი რანგის დელეგაცია ეწვევა. ღონისძიებები როგორც თბილისში და საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ გაიმართება. Წლის პირველ კვარტალში საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის შემოსავალი 11.4%-ით გაიზარდა და 2,7 მილიონი ლარი შეადგინა. შემოსავალი 60% ჯგუფმა ფარმა და სადისტრიბუციო ბიზნესისგან მიიღო, 34% ჯანდაცვის სერვისებიდან, ხოლო დანარჩენი 6% კი სამედიცინო დაზღვევის ბიზნესიდან. საანგარიშო პერიოდში ჯგუფის მოგება 22.8%-ით გაიზარდა 16 მილიონ ლარამდე. Сакмис курси ახალგაზრდა ქართულ ბიზნესმენს გაგაცნობთ, რომელიც ბრიტანეთში საინვესტიციო და საკონსულტაციო კომპანიის გრიფონის ერთ-ერთი ხელმძღვანელია დავით გიგაური საქართველოს ბიას ბიზნეს ფორუმის ფარგლებში სტუმრობდა. ღონისძიებაზე მისი გამოსვლის თემა განვითარებადი ბაზრები, მათ შორის საქართველო იყო, რა რჩევებს აძლევს ბიზნესმენი ქვეყნის მთავრობას და როგორია დავით გიგაურის გამვლელი გზა JP Morgan-ის თანამშრომლიდან საინვესტიციო კომპანიის ხელმძღვანელ პირამდე. სალომე მეცხვარიშვილი და ედგარ ყაზახაშვილი მოგუყვებიან. რომ შემოგთავაზონ საქართველოში ჩამოს თუ გააგრძელებთ აქ მუშაობას? Აუცილებლად, რაც პრაქტიკა თუ რაც მივიღე დასავლეთში, აქ იქნება გამოსადეგები, მაშინ რატომაც არა. ეს გამონაკლისი შემთხვევაა, როდესაც დავით გიგაური კითხვას ქართულად პასუხობს. ლონდონში ბაზირებული საინვესტიციო და საკონსულტაციო კომპანიის გრიფონის ერთ-ერთ ხელმძღვანელს ქართულად საუბარი უჭირს. წლების წინ ოჯახის გადაწყვეტილებით საცხოვრებლად ბრიტანეთში გადავიდა, თუმცა საქართველოსთან კავშირი არ გაუწყვეტია. Საინვესტიციო და საკონსულტაციო კომპანიაში მისი მიმართულება სწორედ განვითარებადი ქვეყნები, მათ შორის საქართველოა. ბრიტანეთში ძალიან პატარა ასაკიდან ვცხოვრობ, ამიტომ ინტეგრაციის პრობლემები არ მქონია, თუმცა მენტალური განსხვავებები საქართველოსა და ბრიტანეთს შორის ნამდვილად არსებობს და პრინციპში ეს ჩემს უპირატესობად იქცა, რადგან ძალიან კარგად მესმოდა ორივე მხარეს. ლონდონის ეკონომიკური სკოლის დასრულების შემდეგ თავი ჯერ ნავთობის სფეროში სცადა და მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ კომპანია BP-ში დაიწყო მუშაობა. შემდეგ იყო საბანკო სფერო და ამერიკული JP Morgan-ი. ამჟამინდელი გაჩერება საინვესტიციო და საკონსულტაციო მიმართულებაა.
Грипонис ერთ-ერთი აღმასრულებელი დირექტორი კარგად იცნობს განვითარებად ბაზრებს და მათ უპირატესობებსა და ნაკლოვანებებზე საუბრობს. ერთ-ერთი პრობლემა საქართველოსთვის პატარა ბაზარია. ამიტომ ქვეყანამ აქცენტი თავის ადგილმდებარეობაზე უნდა გააკეთოს. ინფრასტრუქტურის განვითარება ამ ჭრილში ძალიან მნიშვნელოვანია. გზების, პორტების და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია ასევე ფინანსური სექტორის სიძლიერეც, რაც არის კიდეც საქართველოში. ორი ბანკი ვაჭრობს ლონდონის ბირჟაზე და ეს ძალიან კარგი სიგნალია ინვესტორებისთვის. ამასთან ფოკუსირება უნდა მოხდეს ისეთ სფეროებზეც, როგორიცაა ტურიზმი, სოფლის მეურნეობა, ასევე თანამედროვე ტექნოლოგიები. დავით გიგაურის შეფასებით, საქართველო რეგიონში პოლიტიკურადაც ყველაზე სტაბილური ქვეყანაა, თუმცა შენიშვნები საქართველოს ხელისუფლების მიმართ მაინც აქვს. მთავარ პრობლემებს შორის ასევე გამოყოფთი კანონმდებლობის ცვლილებებს. მაგალითად, საქართველოში მიწის მფლობელობაზე შეზღუდვები არ არსებობდა და კანონი სწრაფად შეიცვალა. შესაბამისად, ახლა უცხოელებისთვის სასოფლო-სამეურნეო მიწის მფლობა შეუძლებელია. Ეს ნორმალურია, ბევრ ქვეყანაში ასეთი კანონი, თუმცა შემოთავაზებული უნდა იყოს ალტერნატივა, რა პირობებით და რამდენი ხნით შეუძლია იჯარის აღება და ასე შემდეგ. განვითარებადი ქვეყნების ბაზრებზე მუშაობის 10 წლიანი გამოცდილების შემდეგ დავით გიგაური საქართველოს პოტენციალს დადებითად აფასებს და მას შესაძლებლობების ქვეყნად აღიქვამს, რომელმაც ეს პოტენციალი სწორად უნდა გამოიყენოს. აფორიზმობანა, ქალაქობანა, რეზინობანა, ორდროშობანა – ეს სიტყვები ყველას ბავშვობაში გვაბრუნებს და გამორჩეულად თავისუფალი ცხოვრების მოგონებებს გვიღვიძებს. რა კავშირი აქვს ამ ყველაფერს ბიზნესთან და კერძოდ რუბრიკა საქმიანებთან? მანანა მანჯგალაძის სიუჟეტში ნახავთ, რომელიც თამაშობა ანას ეწუნება. ნინი ჩიქოვანმა და ნონა სონღულაშვილმა კომპანია 2015 წლის სექტემბერში დაარსეს მიზნად ბავშვებისთვის თანატოლებთან ურთიერთობის ბედნიერების მინიჭება. დაისახეს და შედეგიც მალე ნახეს. ბიროკლაში ყველაფერი მარტივადაა, მეორესაც არაუშავს, მესამე ყველაზე რთულია. ბიჭას უფრო ხშირად უწევთ ყველად დგომა, ამიტომაც როგორც კი ის ასაკიდგება, როცა გოგოება და ბიჭებად იყოფიან, რეზინობანა ხდება მხოლოდ გოგოების თამაში. ორდროშობანა ვისი სული ქსურს წრეში ბურთიკიც აყოველთაოა. მთავარია კარგად დარბოდე და ხმამაღლა ყვიროდე. ლოტო და ქალაქობანა წვიმის დროს სათამაშოდ ითვლებოდა. ასე იყო მანამ, სანამ გაჯეტება, კომპიუტერებმა, დიჯიტალიზაციამ ეს ყველაფერი სადღაც არ დაკარგა. მაგრამ მერე ორმა ბავშვობიდან არასრულად გამოსულმა გოგომ კარგად დავიწყებული ძველი თამაშები განაახლა, კარგად შეფუთა და გაყიდა. ასე იქცა თამაშობანა სამი წლის წინ ბიზნესად, თანაც მომგებიან ბიზნესად, რომელიც საკუთარი ძალებით, ხელფასიდან დაგროვილი თანხებით დაიწყეს. ბევრი მოიკლეს, საქმეს მეტი მოახმარეს და კიდეიდან 6 თვეში პირველი პროდუქტიც დადეს. დაახლოებით 25000 ლარი იყო ჩვენი, ესე ვთქვათ, პირველი სასტარტო კაპიტალი, რაც შევიტანეთ თამაშობანაში. ამის შემდეგ თამაშობანაში არც ერთი თეთრი არ დაგვიმატებია ჩვენი ჯიბიდან. თავისით შეძლო თამაშობანამ რო გაზრდილიყო. არის ესეთი ფანტასტიკური ციგნი, მინდა და საჭიროას შორის, ესე ქვია, და იქ არის ძალიან კარგად ნათქვამი ის, რომ ადამიანს როცა უნდა იმას შეუძლია, რომ მიაღწევს ყველაფერს და მინიმუმი იყოს მაგისთვის საკმარისი, მაგრამ თავია რომ იყოს ბედნიერი იმით, რასაც ის ადამიანი აკეთებს. თამაშობანა და ნაუს უფროსი შვილი დამიანე ერთად დაიბადნენ. დედობისთვის მზადება ასე დაიწყო. ერთხელაც აღმოაჩინა, რომ მისმას მიშულებმა არც ერთი მისი ბავშვობის დროინდელი თამაში არ იცოდნენ. ასწავლა და მათთან ერთად ითამაშა. ეს აღმოჩნდა მთავარი სტიმულის და პირველი ტესტიც რა უნდა ეკეთებინათ. მითუმეტეს ოც რაღაცის კეთება სულ უნდოდათ. ნინი ამბობს, რომ ეს იმდენად აზარტული და საინტერესოა, რომ ხშირად იდეებთან ერთად დაფრინავს ხოლმე. უფრო მარტივი თამაშები, როგორც არის სიტყვის თამაში, ეს მაგალითად ავაწყე თვითფრინავში, ვიფრინავდი სადღაც და მქონდა 3 საათი, რომ ამეწყო ამ თამაშის ვიზუალები და ამ 50 ბარათი ავაწყე ერთი ფრენა იქით და მეორე თამაში ერთი ფრენა უკან.
базарма екиту карнаха раунда дарченили го, раунда шетсули го. Колазем нишнолвани баушо бисадам шобле би шениш не бия, радган тамашобана са оджахо тамашия. Тавари амоцанда цоцхали уртиерто бе бия да ара виртуалури. Тумца сиях лепсада танаме дрое технологиебс бзола саруцхадебен. Асфсац верхедавен. Акум тавари адро ромелиц гажетебис гаре шерчеба, зоред уртиерто бе бистуис гамо ирена. Да имденат диджитализациарис, да имденат цале диди информацию цгаруак да бэру рагац ициану ко имастан шедербит рац матасакши ме вицодира. Нам тут кажется, что сачироба, мы сро ахали тамашеби, упро ормагат, упро хиарулебида, упро саинтереса могу пикрови, не да нелнела, если что мы тут чони гамо годили тамашеби. Чем ты супром нишно лованиарис? Тамашеба на рогорт, тамашеби ромели, то уже хепшим на идоста, паушемал на и тамашон, дидептан это тут салке. Гаджет, а вида компьютера, бисе тирагата, ром, сад чуем конкуренция с вергаута, стамас артута, тим добром, бесарис, и се тирагат, раз хорба моитана. Тамашобана арчемас ктавазобс, физикур актиобебс да гонебрив интеллектуалур тамашебс. Резинобана сасирвило тамашеби джадоснури ленди калакобана гасаперадебели усаргебло сасаргебло ситхоби. Апоризмобана, эс уканаснели брайли шрифтитац гамо ушес. Самцелизачи тамашобанам тертмети тамаши да агроа. Ყველაზე ხშირად თამაშობ რეზინობანას და გაფერადებას და ყველაზე ძალიან ყველა მიყვარს ეს ერთ-ერთ ვერ გამოვარჩევ. მეზობლები ამოდიან ხოლმე, ბავშვები ამოდიან და ერთ-ერთ თამაშობთ ხოლმე მერე. Дрес укое агарсуам ткитхвас ратом иго революциям дали бавши гонеба члоги. Дрес хва китхва актуалури. Рити тамашобен бавшеби. Сакартвелос базрис клева мачуена ром 20 сатамашодан 13 бавшебистви сахипатуа. Регуляциеби ки сакартвелос шемхолот 2019 цилдан шемодис. Тамашобанасвис эс приоритети гахта. Ахал регуляциебсац момзадебули хтеба да еврокавширис базрисвисац мзадарис. Вер давибрарис да тавиданва вицодит эс тема, тавиданра давицгат а цармодгена ар кхонда да тумца эхла михари эс ро квола ахал продукт ро мамзадет, гарда имисо ро ახლობ როგორი იქნება საინტერესო გაიყიდება არ გაიყიდება უმნიშვნელოვანესი არის ჩვენთვის რამდენად არის უსაფრთხო ბავშვისთვის საწარმო პროცესი არის ისეთი რომელიც შეესადაგება ევროპის ბაზარსაც შესაბამისად ჩვენ ნებისმიერ მომენტში როდესაც ქვეყნება დამკვეთი შეგვიძლია რომ ჩვენი პროდუქცია თამამად გავიტანოთ ექსპორტზე უსაფრთხო სათამაშოები განსაკუთრებული დიზაინი და წარწერა დამზადებულია საქართველოში, ვინაიდან ამ ბაზარზე ჩინეთი ლიდერობს გახდა მთავარი ხიბლი, რამაც თამაშობანას მიმართ ნიურნბერგის საერთაშორისო გამოფენაზე დიდი დაინტერესება გამოიწვია. გერმანიიდან თამაშობანა დისნეის კორპორაციის დაკვეთით ჩამოვიდა. Საერთაშორისო გამოფენა სათამაშოები შპილვარენ მესე ესე ერქვა და სადაც იკრიბებიან წარმოებლები მთელი მსოფლიოდან და აქვთ სხვადასხვა მოლაპარაკებები, ათვალიერები, ბაიერები ჩამოდიან. გამოფენაზე გავიცანეთ დისნეის მომწოდებლები, ვინც დაინტერესდნენ რაღაც ერთ-ერთი ჩვენი თამაშით და მათთან გვაქვს ახლა მოლაპარაკება. ნაუძდან ინის თვლიან, რომ სწორი სტრატეგია და ბიზნეს მოდელი შექმნეს, ზუსტი ნიშა, უსაფრთხო პროდუქცია, დაკვეთების კორპორატიული ციკლი და თვით დაფინანსების განსხვავებული მოდელი, ზეიმები. Рамат мат бизнес дамо укидеблоба ше унарчуна. А моса зебит мат стартап сакартолос да финансебазе цуариткес. Исе ерокос кредитепса да гаре инвестициепс. Самаге ротерцлиан ма зеймебис кампаниям, тамашобанас цнобадоба, бренди шенарчунеба да финансебис альтернате улиц ару корпорате ули дакотеби да гагидуебис рдамо утана. Худчару промети го, чуани бруно, ориаташ чуид металс, арц тана инвестори да арц гаре да финансеба, арц кредите арагуе хо арамет. Чуем твитоме гамогуедебна, схвагза, рогор дагуе финансебина, та рогор гагуе гзелебина, продукта бисган на хлеба, та ассортимент изгазрта. Урве сакутари професиидан, мовида да урвес професиули гамостилебеби даехмара, и севе рогорц мати оджахурим дгомареоба. А за чем твоши гиде опроса интереса роца, ара арсе булит кма попрудебиан, ара мет сакутари шекна си сахавен мизнат, та шедзлес гидец. Урве ахле им си ахле эбзе пикропс омелиц упро тамашобана сукавширдеба видре мокмет сам сахурс. Тунца джер гиде врчебиан, нини сакартолос банкши, тамашобана ки машин дайц вороца, бак урианис бренд менеджери иго. Науги борджомис маркетингис департаментчи, манамде ки иго чинети, магистратура да пирвали сам сахури. Садирот схоробис рагат моментчи миутхнеде чемс карьерас да схоробас баушобс да намдуат гоня ро амаши випао эс чеми данишнобе. Мале тамашобанас тависи мисамарти екнеба офиси да шоуруми пероскаяс цамечи. Эс мати уахлеси гегма тамашобанас магазия да самушао сивце ертат ертит отахши кедлбиса да барьерис гараше. Ертат итамашебен гакидия да шекниан ахал тамашебс. Перади шоуруми да офиси рамдениме твеши пирвел момхварებელს гаухებს карс. Იქნება თამაშობანას მაღაზია პლუს ესე ვთქვათ ვორკშოპებისთვის სივრცე, რომელიც სპეციალურად ბავშვებისთვის, დედებისთვის, მათ ერთობლივი და ცალ-ცალკე სხვადასხვა ინტერესებისთვის იქნება გამიზნული. აქ იქნება ჩვენი სამუშაო სივრცე.
ყველაზე მეტად მოწონთ, როცა ტელეფონებს გვერდით გადადებენ და საბავშვო თამაშებს იწყებენ. თამაშობანამ დიდი კორპუსის ბავშვები ჯერ კომპიუტერებიდან, ტელეფონებიდან, შემდეგ კი ოთახებიდან და სახლებიდან ეზოში გამოიყვანა. რეზინობანამ, დაჭერობანამ, ორდროშობანამ თამაში-თამაშით გააცნო ერთმანეთი და ვირტუალური და რეალურ ურთიერთობებზე გადავიდნენ. ზუსტად ისე, როგორც ეს ადრე იყო. Инфраструктура სამინისტროს სატენდერო მოთხოვნებს ცვლილებებს ამზადებს საპილოტე პროექტის ფარგლებში ტენდერები კატეგორიებად დაიყოფა და მათზე განსხვავებული პირობები გავრცელდება. სწორედ ტენდერების საკითხი იქნება ერთ-ერთი, რაზეც ანანო გომართალი სტომართან ერთად ისაუბრებს. Შუდობის ანანო გისმენთ. საღამშიდობისა ბექა. შპს კავკასუს როუდ პროექტი 2005 წელს დაარსდა. ამ წლების მანძილზე განხორციელებული აქვს მასშტაბური პროექტები გზების, ხიდების, გვირაბების და აეროპორტის სასაფრენის ზოლის მშენებლობის სფეროში, ხოლო ამ სიახლოვან ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობაც დაემატა. დღეს CRP-ის დარგის ერთ-ერთი ლიდერი კომპანია და აგრეთვე ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის თანადამფუძნებელი და გამგეობის წევრია. მე ბევრს აღარ ვისაუბრებ, რადგან მეჩქარება სტუმართან გადავიდა და როგორც მიხვდით, ჩემი სტუმარია სწორედ კავკასუს როუდ პროექტის დამფუძნებელი პაატა ტრაპაიძე, რომელიც თავად მოგვეყვება იმ პროექტების შესახებ, რასაც ქვეყანაში ახორციელებთ. მოგესალმებით ბატონო პაატა. გამარჯობათ ანანო. დიდი მადლობა სტუმრებისთვის. თავდაპირველად მადლობთ, რომ მომიწვიეთ. პირიქით, დავიწყოთ თავიდან, ანუ 2005 წელს დაიწყეთ საქმიანობა, როგორც უკვე თქვით და როგორ დაიწყეთ და რა იყო თქვენი პირველი ნაბიჯები ამ სფეროში? 2005 წელს ზუსტად ის პერიოდი არის, როდესაც ქვეყანაში იწყებოდა ინფრასტრუქტურული პროექტების განახლება. ჩვენ ჰოლანდიელებთან ერთად დავიწყეთ ეს პროექტი და მას შემდეგ თითქმის 80%-ში პროექტების ჩვენ მიიღეთ მონაწილეობას ერთად ევროპულ ოწინავე კომპანიებთან ერთად და მათგან ძალიან ბევრ ცოდნას და სიახლეს ვიღებთ. სიმართლე რომ გითხრათ, ჩვენი კომპანიის ძალიან ბევრი თანამშრომელი მიიღო, შეისწავლა და ტრეინინგი გაიარა ამ კომპანიის საკმაოდ გამოცდილ სპეციალისტებთან, რომელიც ჩვენს მიერ გაკეთებული პროდუქციის ხარის შეტყობა. ჩვენ ყოველთვის გამოვირჩევით დროის სიმცირით, ანუ დროის მოკლე მონაკვეთშია ვასრულებთ გაკეთებს, ვთქვით რომ ხარისხიანად გავაკეთოთ და მე მგონი ჯერჯერობით არ გვაქვს წუნი დამკვეთისაგან. ნამდვილად, ამაში არ შემიძლია არ დაგეთანხმოთ და აი ყველა, თუმცა ასეთი ბევრი არ არის წარმატებული კომპანიის დამფუძნებელს ვეკითხები ამ შეკითხვას, აი როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა სწორედ თქვენი კომპანიის ასეთი წარმატება და ასეთი მასშტაბური პროექტების ხარისხიანად შესრულება, ანუ რა გაძლევთ ამის საშუალებას? ისევ და ისევ მე მგონია, რომ ნებისმიერ გავითარება დღევანდელ 21 საუკუნეში სიახლეების გარეშე არ არსებობს. ინოვაციები, ინოვაციები და ინოვაციები. ჩვენი კომპანიის ლოგანია ინოვაციების იმპლემენტაცია საქართველოში. ჩვენ გვაქვს დიდი ბედნიერება, რომ საკმაოდ ბევრ სერიოზულ ძლიერ ინჟინერ სამშენებლო კომპანიას, საკონსულტაციო კომპანიასთან გვაქვს ახლო ურთიერთობა. მათგან ვსწავლობთ საკმაოდ ბევრ სიახლეებს, რომელიც ზღვა არის დღეს დასავლეთ უწინავე ევროპის ქვეყნებში, მათ იმპლემენტაციის საშუალებით ვახერხებთ შევცვალოთ ის ჩვეულებრივი სამშენებლო ეთიკა, სტრუქტურა, რომელიც დღეს არის იყო აქამდე და ნელ-ნელა იცვლება და შესაძლოა ბევრი კომპანიებიც მოგვაძეს და ასეც საკმაოდ ბევრი ახალი ინოვაცია შემოდის საქართველოში. ეს არის ხოლმე მომავალი წარმატების ფორმულა. ანუ ინვესტიცია ინოვაციებში. ინვესტიცია ინოვაციებში და დღეს ისეთი ცხოვრებაა, რომ ორიგინალური შენებლობებით, ორიგინალური გადაწყვეტილებებით ბევრს ვერაფერს ვერ მიაღწევ.
აქ ჭირდება სერიოზული გარღვევები. გარღვევები ინოვაციების გარეშე არ არსებობს. და რა თქმა უნდა, უცხოელებთან თანამშრომლობაც გეხმარებათ ამის. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ძალიან ბევრი ხიდის დღეს ჩვენ ახლა რაცაც ვასრულებთ, საკმაოდ სერიოზული პროექტებია. მე გამოყოფდი ბეთანია წყნეთი ბეთანიის წარმომადგენელზე მინდა და მეკითხა. Да, წყნეთი ბეთანიის გზა ერთ-ერთი ურთულესი გზა არის, რომელიც აღდგენა უფრო სწორედ მეცხერეა, რომელიც შევიდა სოფლიოს 10 უბუდურებათა სიაში, მეცხერების სიაში, რომლის რეკონსტრუქციასაც მეორე ვერ ბედავდა. Да, მე მაგალითად ამას წინათ ევროპის საინვესტიციო ბანკის ხელმძღვანელი იყო ჩამოსული და მას უთხარი, რომ ეს არის იდეალური მაგალითი საერთაშორისო თანამშრომლობის. წარმოიდგინეთ. Feasibility study, ანუ წინასწარი გამოკვლევა გააკეთეს ამერიკელებმა. Контрактори არის ქართული კომპანია, მონაწილეობენ გერმანელი, ავსტრიელი, ფრანგი, რუსებიც კი მონაწილეობენ ჩვენ პროექტში. და აი ამ შესანიშნავი საერთაშორისო თანამშრომლობით მივიღეთ პროდუქტი, რომელსაც უახლოეს ხანებში ნახავს იხილავს ქართველი მოხმარებელი. ივნისის ეს შემი პრეროგატივა არ არის, დამკვეთ პრეროგატივა, მაგრამ ჩვენ მაინც ყოველ შემთხვევაში ივნისის შუა რიცხვებისთვის ათავართ და გაიხსნება ალბათ იმ პერიოდისთვის და ზუსტად ბეთანიეს კიკეთის და იმ სოფლების მოსახლეობა საკმაოდ სერიოზული შვება იქნება. როგორც ვთქვი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია და საკმაოდ ბევრი ადამიანი ელოდება ამ გზის გახსნას. Да, да, რაც თავარია, ჩვენ გონია, რომ საკმაოდ ლამაზი აი ყველა რაღაც უბედურებისგან უნდა შექმნა რაღაც სიახლე და რაღაცა უნდა უკავშირო. Упро შეიძლება ცხოვრება მიდის და ეს შეიძლება ადგილი გახდეს ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი მომავალში გეოლოგიური კვლევისთვის ჩვენ ახლა დავაკავშირდით მიუნხენის უნივერსიტეტს რომელიდანაც შეიძლება სტუდენტები ჩამოვიდნენ და ისწავლონ იმიტომ რომ გეოლოგიური სურათი პირდაპირ სახეზეა ასევე უნიკალური ხიდი ავაშენეთ ახლა ახალდაბის მიმართულებაზე რომელზეც ისევე გაიხსნება ივნისის ბოლოს და დარწმუნებული ვიყავით. Ანუ სრულიად აღდგენა მოხდა ამ გზის, ხო, როგორც? დიახ, სრულიად აღდგენა მოხდა. თან მე თამამად შემილია ვთქვა, რომ ეს არის იმ ერთ-ერთი ინოვაციის ნიმუში, როდესაც ჩვენ ვართ მომხრე ეგრეთ წოდებული პროექტირება მშენებლობის ტიპის ტენდერების. აი ტენდერებზე იყო საუბარი. ეს არის ერთადერთი ის საშუალება, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ არ გადავაბრალოთ შედებლობა პროექტატებს, პროექტატებმა შედებლებს და ასე შემდეგ. ამ თემაზე გადავალ უბრალოდ მინდა რომ დავასრულოთ პროექტებზე საუბარი და შემდეგ გადავიდეთ ამ თემაზე. პროექტებია ძალიან მიმდინარე ერთდროულად რამე. ძალიან საინტერესო პროექტი არის ბათუმში. Да, ხა ისტორია. ბათუმში ჩვენ ახლა ვაწარმოებთ ალბათ ძალიან ბევრი თბილისელი და საქართველოს სტუმარიც, ოდესაც შედიოდა ბათუმში. ხანძლივი პერიოდის განმავლობაში უხდებოდა ხანდახან გაჩერება და კილომეტრიანი საცობები იქნებოდა, იმიტომ რომ პორჩი შემავალი რკინიგზა კეტავდა გადასასვლელს და ზუსტად ჩვენ ახლა ვაკეთებთ ამ გადასასვლელ ესტაკადას, რომელიც მოხსნის იმ დისკომფორტს, რომელიც ბათუმელებს და ბათუმის ტურისტებს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ საზაფხულო სეზონისთვის თქვენი წყალობით ზუსტად აი წარმოიდგინეთ, ზუსტად ესე იყო, რომ ჩვენ გავითვალისწინეთ ეს, რომ ცხელი კურორტი, კურორტული სეზონი იწყება ივლისში და ამიტომ დავპირდით მიუხედავად იმისა რომ სექტემბრის ბოლოს უნდა დავამთავროთ დაგვეთვალებინა პროექტი, დავპირდით დამკვეთს და ივნისის ბოლოს გავხდით მოძრაობას, რომელიც იქნება დიდი საჩუქარი მე მგონი ბათუმის დამსვენებლებისთვის და მოსხოვებლებისთვის. ნამდვილად და ასევე ვიცი რომ ახალ ჰიდროელექტროსადგურსაც აშენებენ. იქ ჩხოროწყუში ჩვენ ხობის წყალზე ასევე უცხოელებთან ერთად EIFAGE არის ევროპაში მეხუთე კომპანია სიდიდით, საკმაოდ სერიოზული გამოცდილებით. მასთან ერთად კონსორციუმი დაიწყეთ ჰიდროელექტროსადგურის შენებლობა, რომელიც 3 წელიწადში დასრულდება და მიცემს იმ აუცილებელ ენერგიას, რომელთაც ასე მდიდარია საქართველოსა, რომელთაც ასე ვერ ვიყენებთ. საკვად მნიშვნელოვან პროექტებზე მუშაობთ, დარწმუნებული ვარ კიდევ რამოდენიმეა რომელიც შეიძლება. Да, ხაი გარდაბანში მუშაობთ ასევე ავსტრიულ კომპანია Strabag-თან ერთად GVP-ს დაკვეთით მუშაობთ სევრიჯ გამდინარე წყლების რეაბილიტაციის პროექტზე. და თავდება ისიც აი ივნისის ბოლოს გაეშვება პროექტი. და ასევე ესა რა ქვია საბაგიროსაც შედებლობას დავიწყეთ ახლა პანორამისკენ. აქედან გამომდინარე ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით
გადავიდეთ აი ცოტა მტკივნეულ თემაზე. თქვენ ხართ იმ კომპანიის წარმომადგენელი, რომელიც უშუალოდ სახელმწიფო შესყიდო ტენდერებში იღებს მონაწილეობას და აი რა თვლით, რა არის სახელმწიფო ანუ შესყიდობის კანონმდებლობის ხარვეზი და როგორ შეიძლება იმ ხარვეზების აღმოჩენა? ხარვეზი ცოტა ისეთი ნათქვამია, ხარვეზ არ დავარქვევდი ამას, უფრო გამვითარება საჭირო. ისეთ ნებისმიერ სიახლეც ერთი ეს ელექტრონული ტენდერი იყო ძალიან კარგი გამოგონება. ეს კორუფციის თვალსაზრისით ერთ-ერთი საკმაოდ კარგი ანტიკორუფციის მიმართულებისთვის საკმაოდ კარგი მიმართულება იყო, მაგრამ არ შეიძლება რომ მაგალითად бенზინის შესყიდვა და გზის ტენდერი ერთნაირ ტიპით სრულდებოდეს. მე ძალიან მოხარული ვარ, თუმცა გავიგერო და ინფორმაცია ახალი ინფრასტრუქტურის ხელმძღვანელობა სხვადასხვა ტიპებად ყოფს ამ ტენდერებს და საუცილებელია, იმიტომ რომ ყველამ კარგად უნდა იცოდეს, რომ გზა არის ხანგრძლივი მოხმარების საქონელი. ეკონომიკაში არსებობს ცნება. ხანგრძლივი მოხმარების საქონელს უნდა ტენდერირებოდეს არა მშენებლობა, არამედ მისი ხარჯი მთლიანად დროის რაღაც მონაკვეთში. თქვენ ხართ მოქალაქე, საქართველოს მოქალაქე. ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს გზა ჭირდება რა. გზა ჭირდება რომ აშენდება და 10 წლის განმავლობაში, 20 წლის განმავლობაში, რაღაც პერიოდის განმავლობაში, როგორიც არის დაკვეთა, უნდა იაროს კომფორტის გარეშე, ყოველგვარი ხმულების, ყოველგვარი დაზიანებების და იმის გარეშე. აქედან გამომდინარე, რომელი ჯობია დღეს ავაშენოთ იაფად გზა და მერე მთელი 10 წლის განმავლობაში ვთხაროთ ეგრეთ წოდებული ლატკები დავაგოთ და ასე შემდეგ, თუ დღესვე ზუსტად გავაშენოთ ისე, რომ შემდეგ 10 წლის განმავლობაში და 20 წლის განმავლობაში არაფერი არ მოუვიდეს. ეს პრაქტიკა სწორედ რაც არსებობს ეგრეთ წოდებული design build maintenance. დიახ, ამაზე პასუხისგებელი მთლიანად უკვე არის ერთი სამშენებლო კომპანია და აქვე დავამატებდი რომ ემატება design build maintenance, ანუ მოვლაპატრონობაც. დიახ. ჩვენ ამ ხრივ გავაკეთეთ ერთი პირველი ნაბიჯი. დღეს მუნიციპალური განვითარების ფონდს შევთავაზეთ, რომ ეს წყნეთი ბეტონის გზა, რომელიც ჩვენი დიზაინითა და ჩვენი მშენებლობის საშუალებით ჩადგება, 2 წლის მომავალი 2 წლის განმავლობაში ნაბიჯს ვდგავთ რომ უფასოდ ვიღებთ მოვლაპატრონობაში. ეს გამოაჩენს ზუსტად იმას, რომ მოვლაპატრონობაში დაინტერესებული ვართ. ჩვენ დღეს ვაკეთებთ ისე, რომ 2 წლის განმავლობაში მოვლაპატრონობაში არ დაგვეხარჯოს ზედმეტი თანხები. რა თქმა უნდა, მოვლაპატრონობაში მაინც რაღაც თანხები იქნება, მაგრამ ეს პრეცედენტია. გარდა ამისა, ამისას დაკვირვება ჭირდება. აუცილებელია მონიტორინგი. ამ მონიტორინგსაც ჩავატარებთ ჩვენ თვითონ და აქედან მოუხსნით იგივე ქალაქს. სრულად ვიღებთ ჩვენ პასუხისმგებლობას და მე უფრო მეტიც შევთავაზე ქალაქის მერს, რომ თუ 59 წლის არენდაში გადმოგცემს იმ ტერიტორიას, ლიანდ მოული. მე მგონი ძალიან კარგი წინადადება და ვფიქრობ, რომ ეს უნდა დაინერგოს. ეს არის ერთადერთი არაორდინალური გადაწყვეტილებები, რომელიც აპრობირებულია უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში და ევროპაში. ამიტომ ახალი ველოსიპედის მოგონება ჩვენ ამჭირდება. ეს არის თქვით, რომ თუ ტენდერები ამგზით გამოცხადდება, მე ყველა ტენდერზე მაგას არ ვამბობ. ის ძირითადად ტენდერები, რომელიც საგზაო და უფრო მაღალი, აი მე ვთვლი, რომ უფრო აი დიდი თანხის ტენდერები, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული ფუნქცია აქვს საქართველოსთვის. ისინი უნდა გამოცხადდეს ისე, რომ მისი მოვლაპატრონობაც ამ კომპანიის ხელში იყოს. მაშინ ძალიან ბევრი ეგრეთ წოდებული დროებით შემოვლილი უცხოური კომპანიები უარსიტყვიან. აღარავინ აღარ დარჩება. აბსოლუტურად გაფილტრავს, იმიტომ რომ ის თუ მან თუ იცის, რომ ის აშენებს და მე 10 წელიწად უნდა მოუაროს, ესე იგი ამხელა ხარჯი აქვს, რომ აქ უნდა დასახდეს მაშინ. და უარსიტყვის საერთოდ. ან აიყვანს ქართულ კომპანიას, რომელიც მე მომხრევა, რომელიც გვერდზე ეყოლება, ასწავლის. დიახ, სუბკონტრაქტორად ან ერთობლივი საწარმოში და ეყოლება ეს. აი ამ ერთობლივი საწარმოთი ტენდერებში მონაწილეობაც ხო ერთგვარი პრაქტიკა არის, რომელიც ეს არის ერთ-ერთი, ჩვენ თუ გვინდა რამე ვისწავლოთ, უნდა კიდევ ერთხელ ვამბობ, უნდა ვისწავლოთ უცხოური გამოცდილი კომპანიებიდან. მე არა მაგ ნაციონალობაზე საუბარი, მაგრამ იქ სადაც ტექნიკაა გავითარებული, იქ სადაც ტექნოლოგიებია გავითარებული, მაგრამ უნდა ვისწავლოთ. ჩვენ მაგალითად კიდევ ერთხელ ვამბობ, ნებისმიერი ქართული კომპანიისთვის მომავლის წარმატების ერთადერთი ფორმულა არის, უნდა ვისწავლოთ მათგან ის გამოცდილება გადმოვიღოთ, რომელიც არსებობს. ჩვენ დრო არ აქვს, რომ კიდევ ხელახლა დავუშვათ და ფუნდამენტალები ვისწავლოთ. ეს გამოცდილება არსებობს. და შეგვიძლია პრინციპში. პრინციპში შეგვიძლია გამოვიტანოთ და იმპლემენტაციაში გავუკეთოთ. და რა გვიშლის ხელს ამას? ხანდახან ალბათ საბჭოური მენტალიტეტი. ხოლო და ხოლო. ანუ კანონმდებლობაში ხარ. აბსოლუტურად კანონმდებლობაში, მაგრამ არავითარი ხარვეზი არ არის. სულიერება, ანუ სულიერება არის საჭირო, უბრალოდ კიდევ ერთხელ ეკონომიკას აქვს თავისი
гарантиребули базиси. Ту економіка змоацхоп ісе, ро іс айдзуло. Кія уна давало, а рабед економіка ай киде вартамабоп. Міецит. Там уацхадо тендери оцлеяни ромели мекзис. Дизайн, билд, мейтенанс. Инту чиве шейкуреба джансаги джгупеби. Да, расчем твой ты говнул, я автомату вот гайбил крева. А ну, а сейки, сорис чуани, сошвали с акзамами. Мем гония, ми арабак, это ты чему это Мол, шерцела анализ Леванта решили, чем кто озепс Леван Сагамомшидобис. Сагамомшидобис, бека, машем да град официально рад снобели гахтором Америки, Шертебули штатеби гамоида да Ирани шетанхмебидан, чем смакуре басука утхаритром, навтобис паси базарзе аутслеблат гайзердебода да асец мохта, хрест пирола торията стотхмети тали шемдек, Лондон из биржазе, брентис тепис навтобис паси, отхмут доларам да явида, рад споло рамдени метлис максимумия, амис мизезим соплио шертрулат, ганитаребули рамдени мишнолованим олена, мачори сигули смеба ОПЕК из გახანგრძლივებული შეთანხმება, ნავთობის შემცირებული რაოდენობით მოპოვებასთან დაკავშირებით, რომელიც 2018 წლის ბოლომდე გაგრძელდება, თუმცა ფასების ზრდის პროცესი ირანზე განახლებულმა სანქციებმაც დააჩქარა, რომელიც 2015 წლის შემდეგ საკმაოდ მოძლიერებული ჩანდა რესურსების მოპოვების კუთხით. ლევან, თუ შეგიძლია გვითხრა კონკრეტულად რა როლი ჰქონდა ნავთობის ბაზარზე ირანს 2015 წლიდან და რატომ იმოქმედებს ახალი ფუნქციები, სანქციები, უბრალოდ ფასი ასე მკვეთრად. როგორც მოგეხსენებათ, Европа Иран из განყიდულობს დღეში 450 000 ბარელ ნავთობს, ევროპელები განმარტავენ, რომ ამ ეტაპისთვის იგივე რეჟიმით განაგზობენ ირანიდან ნავთობის შესყიდვას. Იმ შემთხვევაში, თუ მაინც მოუწევთ ირანულ ნავთობზე უარის თქმა, მაშინ ისინი სხვა ქვეყნის ნავთობით ჩაანაცვლებენ. Ამ ეტაპისთვის ტრამპის ადმინისტრაცია საუდის არაბეთთან ნავთობის მიწოდებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებებს მართავს. Არც ერთი მხარე ჯერ არ აკონკრეტებს, თუ რა მიმართულებით მიმდინარეობს ეს პროცესი. Ზემოთ ჩამოთვლილი მიზეზების გარდა ცხადია კიდევ არსებობს სხვა ფაქტორების, რაზეც ბლუმბერგის ანალიტიკოსმა ჯულიან ლიმ ისაუბრა. Фикро пазе загавлено рамденими факторами муахтина. Мачори сам софлио базарзе нафтобис мотхомни страфи зрда. Ромелиц ачарбекс митсо дебас. Отхиц элиарат мухмаре визрда шеем кинева да савара удуаромис миллион нахавар барелс миахсев дрэши. Сгавси зрда отхиц лиган нолоба киболос, атас хра самут да ацалс мохта. Меорем нишнолованит сулеба базарзе, Венесуэла смеет армоебули нафтобис раудену бишем циреба. Радган куакана мам кутхит коллапси ганица да, Венесуэла ки упробмити нафтобса тоде და ბაზარს ვიდრე საუდის არაბეთი. Ცხადია, ეს სულელება უახლოს მომავალში ბენზინ გასამართ სადგურებზეც აისახება, რაც დიდი ალბათობით გამოიწვევს სხვადასხვა ლოჯისტიკური ხარჯის გაზრდას. Რამაც შეიძლება ხელი შეუშალოს მსოფლიო ეკონომიკურ ზრდას. Ამ კუთხით სხვა პრობლემებიც არსებობს, რადგან სულ რამდენიმე დღის წინ საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელმა კრისტინა ლეგარდმაც განაცხადა, რომ ის პროტექციონისტული ტენდენცია, რაც დონალდ ტრამპის არჩევნების შემდეგ დამკვიდრდა, გლობალური ეკონომიკური ზრდისთვის გარკვეულ შემოფერხებელ ფაქტორს წარმოადგენს, რადგან მისი ძირითადი მამოძრავებელი ძალა ცხადია ვაჭრობა. ბლუმბერგის ანალიტიკოსმა ჯულიან ლიმ ასევე თავის საუბარში აღნიშნა, რომ ერთ-ერთი დაზარალებული ქვეყანა ნავთობის ფასების გაზრდის შემდეგ სწორედ ამერიკა იქნება. Ეს სრულილება აუცილებლად მოახდენს საცალო გაყიდვებზე ზეგავლენას, განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებში, სადაც ბენზინ გასამართ სადგურებზე მაღალი ფასებია. მაგალითისთვის შეგვიძლია ავიღოთ ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც სადგურებზე 2014 წლის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებლები ფიქსირდება. გარდა ამისა, ზაფხულში ტრანსპორტის მოხმარება გახშირდება, ამიტომ ფასების ზრდა საკმაოდ დიდ ზიანს მიაყენებს ბაზარს. ასევე უნდა შევეხოთ აზიურ ქვეყნებს, რომლებიც ადრე სექტორის სუბსიდირებას ახდენდნენ დაბალი ფასების შესანარჩუნებლად. Ეს სუბსიდია ამჟამად მოხსნილი, ამიტომ მნიშვნელოვან ცვლილებებს აზიის ეკონომიკაში ცუნაველოდოთ. ფაქტია, ეს მოვლენები დიდსარგებელს აძლევს ნავთობის ექსპორტიორ ქვეყნებს, თუმცა ამოუწურვადი ენერგიების ჩანაცვლება მთელს მსოფლიოში აქტიურად მიმდინარეობს, რაშიც იგულისხმება განსაკუთრებით ელექტროავტომობილები. მაგალითისთვის გეტყვით, რომ ჩინეთში, ქალაქ შენჟენში, სადაც 12 მილიონამდე ადამიანი ცხოვრობს, მხოლოდ ელექტროავტობუსები მოძრაობენ და ჩინეთია სწორედ ის ქვეყანა, რომელიც ყველაზე მეტად აქტიურობს ელექტრომანქანების ბაზრის განვითარების კუთხით. რაც შეეხება ჩვენს რეგიონს, ზუსტად რა ცვლილებას მოახდენს საქართველოზე ფასების ზრდა, ამას უკვე დრო გვიჩვენებს.
ჩვენებს და დააკვირდებით ხადია. ხადია დააკვირდებით ჩვენს თვალ და ხელქუშ გაივლის ეს პროცესები. Მადლობა ლევან თაღიაშვილს. საქმის კურსი დღესთვის დასრულებულია, ვასრულებთ სამუშაო კვირასაც. ხოტევები როდესაც ეთერში ანალიტიკა გელით ორშაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.